მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნიკ მაინერი. დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს Minecraft-ზე. დღეს მე ავაშენე, ესე იგი, ჩემს უკან არის, ხედავთ, სახლი. მოდი ერთად დავათვალიეროთ და ვნახოთ, რამდენად მოგეწონება. ჩემი აშენებულია და იმედია ძალიან მოგეწონებათ სახლის დიზაინი. ახლა კი დავიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, მინდა რომ შემდეგი ნაწილი გადავიღო გრენიზე, ან კიდევ მინდა გადავიღო გრანდპაზე. ჰოპლეს ლენდსაც გადავიღებ სანდროსთან ერთად. სანდროს ბევრი იცნობთ ალბათ, იმედი მაქვს. და მინდა რომ გადავიღო. კაი, ახლა მოდით გაჩვენებთ რაღაცეებს, აქ ბევრი რაღაცა ვისწავლე. ეს არის ბავშვის ოთახი. მე ავაშენე ჩემთვის არა. ბავშვისთვის, მაგრამ არ ვიცი ვინ არის ჩემი ბავშვი, მაგრამ არ მყავს, მაგრამ ისე რა. ანუ აქ არის ხელსაწყოები, რამენ რო დამჭირდება პიმ-პამ. აქ ყველაფერს გავაკეთებ, მერე თავს გავართმევთ. მოდი ახლა შემდეგს განახებთ, ზევ ჯერ არ განახებთ. ეს არის ჩემი ოთახი პირადად. ჯერჯერობით აქ არაფერი არ მაქვს. ესე იგი სამზარეულო მე არ გამიკეთებია, მაგრამ ეგ არა უშავს, ბავშვის ოთახს არ გავაკეთებ სამზარეულოს. ეს არის დასაბონი საპონი, ეს წყალი და აქ ბევრი საპონია, ანუ საპონები. ახლა მოდი გადავიდეთ პირდაპირ ზევით. ზევით, როგორც ხედავ, ასეთი დიზაინი მომინდა. რაგო? ასეთი დიზაინი მომინდა, მგონი ძალიან ლამაზია და ძალიან მომწონს მე პირადად. იმედია თქვენც მოგწონთ. თუ ასეა. ეს აივანია, ჩვეულებრივად აქ გადავიხედები ხოლმე, დავინახავ ჩემს აუზს. აუზსაც დაგათვალიერებინებთ მერე. წავიდეთ ახლა აუზში. რა ხელაზე იღებაო. ასე მე შემიძლია მეგობრებო კარის გაღება ჩემი ოთახის. ძალიან შორიდან. ეს არის როგორც ხედავთ ჩემი აუზი. ნუ ბევრი დიდად არაფერი, მაგრამ რავი, მგონი ლამაზია, ხო? მგონი. მე თვითონაც არ ვიცი. ნუ მოკლედ მეგობრებო, ეს არის ჩემი სახლი. აქ მინდა ვისაც გითხარით რომ მგონი გიორგი მაინერზე მქონდა საუბარი, არ ვიცი. ეგ არის ჩემი ძმა, მაგრამ ეგ არაფერი, მაგას არხი არ აქვს, მაგრამ გავუკეთებ. გიორგი მაინერი უნდა, ანუ მქონდა რა. არხი გიორგი მაინერი ეწერა, წაშალა და ეხლა ისევ თავიდან გავუკეთებ გიორგი მაინერის არხს. კარგით, მოკლედ ორი სიტყვით ეს იყო ჩემი სახლის დიზაინი, თუ მოგწონთ მითხარით და ერთი რაღაც დამშავს სამზარეულო და მოდი რას ვიზამ, იცი? აი ამ სახლს არ მგონია, არა, არა. ანუ გაყიდვას ვფიქრობდი, მაგრამ არ ვიცი რა. კარგი, მეგობრებო, მე მინდა რომ შემდეგი ნაწილი გადავიღო, მოდი გრენიზე გადავიღებ და მერე კიდევ ნაწილს გადავიღებ, შემდეგ ნაწილს გრანდპაზე. ანუ გრანდპაზეც გადავიღებ სხვათა შორის, მაგრამ ამის მერე გადავიღებ კიდევ იმაზე, რა ქვია. რა ქვია მაგას ან? ბაბუ არა ის რო არის, მისტერ მეათზე, ხო? კარგით. ნახვამდის.